გარკვეულმა ეჭვა გიახუხაშვილის მხრიდან თქვენს დაფინანსებასთან დაკავშირებით. საუბარია 700.000 ლარზე, რომელიც თქვენმა პარტიამ დახარჯა წინა საარჩევნო პერიოდში. იცით რა არის, ხო, ეს თემა ალბათ არ დამთავრდება ძალიან დიდი ხანი, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებსაც ძალიან უნდათ, რომ ეს კლიშე კონდეს მიწებებული ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობასთან, ნუ არ უნდათ აღიარონ, რომ ქრისტიან-დემოკრატები ნამდვილად იბრძვიან და მომავალში უფრო მეც გააკეთებენ კიდევ, რომ სააკაშვილი და მისი გუნდი ან სახში გაუშვან, ან კიდევ მინიმუმ ოპოზიციაში. ეხლა რაც შეეხება დაფინანსებას, ეს არის სისტემა, რომელიც არ უნდა თეთყობა, რომ დაინახონ, ისევე როგორც სხვა თემები, რომელსაც ჩვენ ვაყენებთ ხოლმე. დაფინანსება ქრისტიან-დემოკრატიულ პარტიას ჯერ ისეთი აქვს ბიუჯეტიდან და ბიუჯეტიდან ყოველწლიურად ხდება ჩვენი პარტიის დაფინანსება, ისევე როგორც სხვა პარტიებისა, მაგრამ საპარლამენტო არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე, ამ პარტიას ხო ქონდა თავისი კონკრეტული დაფინანსება. ეს არის დაახლოებით 300.000 ლარი, რომელიც იყო გადადებული სპეციალურად აი ამ პარტიული თანხიდან არჩევნებისთვის. ამას დაემატა 400.000, რომელიც იყო შემოწირულობები სხვადასხვა კომპანიებში. ჩვენ ყავდნენ დასახელებული მაჟორიტარ კანდიდატებად, ეკა ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ თავისი ბიზნესი, თავისი კომპანიები და ყავდნენ ასევე ისეთი ბიზნესმენები, რომლებიც ძალიან სერიოზულ ბიზნეს ფლობენ და რომლებაც ნებაყოფლობითი შემოწირულობა გააკეთეს. მაგალითისთვის ვიტყვი, ამ ქვეყანაში საერთოდ საშიშია, რომ დაასახელო ვიღაც ბიზნესმენი, რომელმაც შეიძლება ოპოზიციას ფული გადაურიცხოს და რაღაცა პარტიული შემოწირულობა გააკეთოს, მაგრამ რამეზე მიანიშნებს ამ ქვეყანაში იგივე ექსპერტები ისთვის და სკეპტიკოსებისთვის, მაგალითად კომპანია შიხოფერი, რომელიც ვერაფრით ვერ ვიტყვით, რომ ესაა ხელისუფლების კომპანია, იმიტომ რომ სწორედ მას ჰქონდა ძალიან სერიოზული პრობლემები, სხვა შორის ზურაბ ნოღაიდელის პრემიერობის დროს ამ ქვეყანაში, და როდესაც ნოღაიდელი პრემიერ-მინისტრი მაშინდელი იყო ავსტრიაში, სწორედ ავსტრიაში დაუსვეს მას ეს კითხვა, რომ რატომ ებრძვიან საქართველოში ბიზნესს. როდესაც იმედში მუშაობდი ჩვენ, მაშინ იმედი უჭერდა მხარს ძალიან აქტიურად შიხოფერს, როგორც აი ამ ხელისუფლებისგან დაჩაგრულ ერთ-ერთ ძალიან სერიოზულ ბიზნესს. და ამის შემდეგ თავად აი ამ ძალიან სოლიდურ დურ ძალიან სერიოზულმა კომპანიამ თუნდაც ერთსა სახელებ გადაწყვიტა ეს შემოწირულობა გაეკეთებინა. ანუ სხვა გარკვეული მადლიერების ანუ უბრალოდ ნდობის მათ კონდეთ გამოცდილი, რას ნიშნავდა მათი უფლებების დაცვა ჟურნალისტიკის დონეზე, და მე მინდა ხა თქვენი ეთერით მოუწოდო ყველა ბიზნესმენს, არ შეეშინდეთ ძალიან თავისუფლად, ძალიან თამამად უნდა მოახდინონ ფულის შემოწირულობა, ფულის სახით, საარჩევნო თანხის სახით, ამათუ იმ პოლიტიკური ორგანიზაციისთვის, თორემ თუ კი აი შეწერები მაპა ეს ჭყალებში ჩავსავ გაგრძელდა ამ ქვეყანაში და თუ კი ეს იძულებით მხოლოდ ნაციონალური მოძრაობისთვის ჩუმა ჩატანილი ფულების სახით დასრულდა, ამ ქვეყანაში არასოდეს გარემო არ შეიცვლება, არასოდეს ხელისუფლება არ შეიცვლება. ჩვენ ვართ მადლობელი ყველა იმ ადამიანის, ვინც ეს შემოწირულობა გააკეთა. მაჟორიტარი კანდიდატები ყავდნენ, მაგალითისთვის კახა ბროკიშვილი, ასევე იყო სამგორში ბატონი გია თარგამაძე, ბიზნესმენი, რომლებსაც და სხვები, რომლებსაც აქვთ თავისი სერიოზული კომპანიები, ბიზნესი, და ამ ხალხმა საკუთარ არჩევნებში ჩადო ფული და ეს იყო სხვა ჩვენი სარეკლამო ფული, სარეკლამო დროის შესყიდვის. ასე რომ ეს არის ჩვენი პასუხი, ძალიან აღსენეთ ხელისუფლების სატელიტობა და რაღაც დაფინანსება, მაგრამ იცით რა, ყველაფერი ძალიან კარგად ჩანს და ბევრჯერ კიდევ გამოჩნდება. ინგა, თქვენ თვითონ ახსენეთ თუ რამხელა ძალავს ტელევიზიას შიხოფერთან მიმართებაში. წეღან ქალბატონი სალომეც ჩვენთან საუბრობდა იმაზე, რომ ერთ-ერთი პრიორიტეტი უნდა იყოს სწორედ მედიის დაბრუნება, თავისუფალი მედიის დაბრუნება. ჩვენ ყველა გვქონდა ერთხელ ეთერში ამაზე საუბარი. თქვენ მაშინ ბრძანეთ, რომ შეგიძლიათ პოლიტიკური განცხადებების დონეზე მაინც გააჟღეროთ ეს საკითხი. გულისხმობ ამ შემთხვევაში არამხოლოდ იმედს, იგივე რუსთავს, იგივე მზეს, რომლის დამფუძნებლებიც დღეს საზოგადოებისთვის ცნობილი არ არიან. ხო, რომლის დამფუძნებელიც მე ძალიან დიდი პატივისცემა მინდა დავადასტურო ბატონი ეროსის მიმართ, მაგრამ რომლის დამფუძნებელიც ხდებოდა თუ არ ცდები ქიბარ ხალვას, რომელს ხელშიც აღმოჩნდა შემდეგ რუსთავიორი. ხო, ეხლა ვიყოთ მაშინ გულწრფელები. რა თქმა უნდა, ამაზე ეროსი კიწმარიშვილი ალბათ ისაუბრებს. არა, ისაუბრებს, ეს იყო ჩვენი რეალობა. ანუ, როდესაც ეროსი კიწმარიშვილი და ბატონი ქიბარ ხალვაში, მე ყოველგვარი კონტექსტების მიღმა ვსაუბრობ, უბრალოდ რუსთავიორი ახსენე და ტელეკომპანიების ბედი. დღეს ხედან და ერთად რაღაც გეგმაზე მუშაობენ, მაგრამ მაშინ უნდა გავიხსენოთ, რომ იგივე ცვლა, იგივე ტელეკომპანია ში რუსთავიორის შემთხვევაში, ეროსის შემთხვევაში მოხდა სწორედ ქიბარ ხალვაშის გუნდით. ასე რომ ყველაფერი მოხდა ამ ქვეყანაში. ეხლა სახელების გადაგმევა ხდება იმედს რაც შეეხება, ეკა 100.000 ჯერ რომ დამისვათ ეს კითხვა, 100.000 ჯერ ვიტყვი ხმამაღლა, ეს არის პატარკაციშვილების ოჯახის საკითხი. ეხლა უკვე სხვა გავაკეთებ ყოველთვის მხარდაჭერას, რომ ის დაუბრუნდეს მესაკუთრეს. თქვენ გაქვთ რეალური ბერკეტი ირაკლი მოსეშვილი, რომელიც არის კომისიაში, მარეგულებელ კომისიაში, იმ ერთად ერთ
organoși, romosat, ce uzlie, informații, smokoba. Martla mă interesează, ce s-a zrebeliat oara, tundat iraclimoseșulis meșuobit, da movic o maseter și tu i kneba, mi s-a ciroeba, da atkind ne-n realuri în plobele bi am telecompanie bisa. Kibat, ano, me imis mi uhe da o tromisari, ce mi zalie na hobe gobari, iraclimoseșuli, mai insuer gula pare că vi s-au trebuit să sahelit magram, e ce iar me pare barom, tu moi ce iraclimovat, cu un imotroi și șemdep, cu un seter și da iara sodes arit cu suar și s-au bros realuri în plobele bze, da realuri dar se bul situația ze. Alba tigimova სიამოვნებით, ალბათ ამეთერსაც უყურებს, მეც გადავწენდეთ თქვენს ალბათ თავად დაეკონტაქტებით, იმიტომ რომ თქვენი მეგობარიც იყო, იგი რამდენადაც ვიცი. მე ერთ რამეს ვიტყვი, ეკა, იგივე მარეგულირებელ კომისიაში არის თქვენი წარმომადგენელი, მისი სახით და ის არის ერთადერთი ადამიანი, რომელიც სხვათა შორის ძალიან ღიად იბრძოდა მაესტროს თემაზე და ქრისტიან დემოკრატები იყვნენ, ასევე ერთადერთი პოლიტიკური პარტია, რომლებიც პარლამენტის დონეზე ძალიან ღიად იბრძოდნენ მაესტროსთვის და წართმეული უფლებების დასაბრუნებლად. ასე რომ მოგწონთ თქვენ გაქვთ ყველაზე მეტი უფლება და ყველაზე მეტი გამოცდილება იმის რომ გაარკვიოთ ეს საკითხები. აუცილებლად გავარკვევთ თქვენ თუ კომპანია მაესტრო უკვე ამ შემთხვევაში მე მგონი მოახერხებს იმას რომ გვერდში დაგიდგეთ და გააშუქოთ გააშუქოს ყველა ის საკითხი რომელიც დაკავშირებული იქნება თავისუფალ მედიასთან. ეკა თუ რამისთვის შეიძლება ამ ქვეყანაში ჩვენ ვიბრძოლოთ, ეს არის სწორედ თავისუფალი მედია, ეს არის სწორედ თავისუფალი ტელეკომპანიები და ეს არის სწორედ კანონიერების აღდგენა. ამაზე არავინ არ დაობს, არავინ არ არის სულელი დღეს რომ დადგეს და ამტკიცოს რომ ეს ტელეკომპანია არ ეკუთვნის პატარკაციშვილების ოჯახს. რა საკვირველია, ეს არის კანონიერი მფლობელისთვის დასაბრუნებელი. არ არის საუბარი მხოლოდ თუნდაც ამ კომპანიაზე, რომ მე გადაგახსენებთ, მაშინ ტელეკომპანია იყო, ასეთი ტელეკომპანია და მე მახსოვს მზეზე პირდაპირ ეთერში ვაშუქებდი ქალბატონი ლუბაელიაშვილი, რამდენჯერმე მყავდა თუ არ ვწდები ჩართული და იბერიაში მოხდა პირველად ის, რა ჩვენ მე ვიხილეთ იმეჯი, სპეცრაზმი ნიღბებით, ხელკეტებით პირველად შევარდა სწორედ ტელეკომპანია იბერიაში. შემდეგ მიგხურეს ყველანი ტელეკომპანია მზეში და გამოგვაცხადეს კონტრრევოლუციონერებად, იმიტომ რომ არ გვეჭირა სააკაშვილის დროშები და არ ვიძახთით რომ ჩვენ ვართ გამარჯვებული ხალხის ტელევიზიის ჟურნალისტები. ეს ყველაფერი ხდებოდა ამ წლების განმავლობაში, ყოველთვის ვაპროტესტებით, გავაპროტესტებდა მე მართლა გეთანხმებით ერთში, რომ მედიის თემა, ეს არის თემა, რომელზეც არასოდეს თვალი არ უნდა დახუჭო, რომელზეც უნდა ხმა ამოიღო და უნდა იბრძო. და რომელიც დღეს განსაკუთრებით უნდა გააქტიურდეს, იმიტომ რომ თუნდაც საკრებულოში არის ოპოზიცია და ბერკეტები ასე ვთქვათ, მის ხელში გაიზარდა. მე ვისურვებდი, რომ პარლამენტში ყოფილიყო დიდი დოზით ის ოპოზიცია, რომელიც საკრებულოში შევიდა და პარლამენტზე თქვა უარი, მაგრამ ძალიან კარგი, რომ ეხლა მაინც აღარ თქვეს ამ მანდატების გამოყენებაზე უარი, უფრო ნაყოფიერი შეიძლება და ყოფილიყო კიდევ ბრძოლა, იმიტომ რომ მარტო ქრისტიან დემოკრატების ფრაქციის გასატანი არ იქნებოდა, თუნდაც ის საკითხი მაესტროს თემაზე ეხლა მე რა თქვი და კარგი იქნებოდა რომ აი იგივე ის ოპოზიციონერები ვინც უარი თქვა იქ შესვლაზე შესულიყვნენ, დღეს გაძლევთ პირობა, სრულიად სხვა სურათ იქნებოდა, მაგრამ ვინაიდან არის უფრო მეტი ოპოზიციონერი თბილისის საკრებულოში დღევანდელმა დებატებმაც დაადასტურა ის, რომ ეს იქნება ნამდვილად ცხელი პოლიტიკური კერა. დიდი მადლობა ინგა. ძალიან დიდი მადლობა ასევე წარმატებას. ჩვენი სტუმარი იყო ინგა გრიგოლია, დღეს გადაცემა ამით დასრულდა, ხვალ 10-ზე ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა.